Ძინა ივანიშვილი საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ 100 მილიონიანი სარჩელი საერთაშორისო არბიტრაჟში და ორი უმსხვილესი იურიდიული კომპანიის ბრძოლა. არსებობს რეალური შესაძლებლობა იმისა, რომ მოსარჩელე ბიძინა ივანიშვილი დაუპირისპირდეს საქართველოს მთავრობას, რომლის მეთაური იქნება თვითონის. რატომ გადასახლდა სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრის სამტრედიაში? ლადო ვარძელაშვილი მოადგილეებთან ერთად სამუშაო ადგილს იცვლის. მერე ცუდი რა არის ამის. მე მიყვარს სამტრედიელებმა გადაწყვიტეს დაიწყონ ხალხის დაშინებები, დაბარებები, ალბათ შეიძლება ვიღაცების დაკავებებსაც არ გამოვიცხავ. თქვენ გახსოვთ, იყო არაბეთს როსტევან. იყო არაბეთს როსტევან, მეფე ღვთისაგან სვიანი, მაღალი, უხვი, დაბალი, ლაშკარიანი და ყმიანი, უხლაშკრიანი ყმიანი. ხედავთ, ყველა მიცი ზეპირად. ამბავი ვინმე მესხი მელექსის შესახებ, თანამედროვე საქართველოს აღმშენებლობის გვირგვინი და ადგილი, სადაც ვანო მერაბიშვილი დაიბადა, მიხეილ სააკაშვილის გამოსვლა რაბათის ციხის გახსნაზე. გორში მინდა ასეთივე ციხე. ორი იურიდიული მსოფლიო გიგანტის დავა საერთაშორისო არბიტრაჟში. მსოფლიო საუკეთესო ათეულში შემავალი ორი კომპანია საქართველოს საკითხზე მეორედ უპირისპირდება ერთმანეთს. ამჯერად იხილება საქმე ინვესტორი ბიძინა ივანიშვილის საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ. თანხა რამდენიმე ასეულ მილიონ დოლარს ეხება. ბიძინა ივანიშვილის მხარეს მსოფლიო საუკეთესო ხვითეულში შემავალი კომპანია სკადენი წარმოადგენს. საქართველოს ხელისუფლების ინტერესებს კი მსოფლიო რეიტინგების ათეულში შემავალი დექერსი იცავს. მათი პირველი დაპირისპირება ივანიშვილის მიერ დაქირავებულ კომპანიას აქვს მოგებული. სოფლიოს ორი ყველაზე რეიტინგული იურიდიული კომპანია კვლავ ერთმანეთის წინააღმდეგ იბრძოლებს. სკადენისა და დექერსის იურისტები საინვესტიციო დავათა საერთაშორისო ცენტრში უკვე მეორედ საქართველოს საქმეზე იდავებენ. კომპანია სკადენი საფრანგეთის მოქალაქე ბიძინა ივანიშვილის, დექერსი კი საქართველოს ხელისუფლების ინტერესებს დაიცავს. სარჩელი ბიძინა ივანიშვილი საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ მსოფლიო ბანკთან არსებულმა საინვესტიციო დავათა საერთაშორისო ცენტრმა 15 აგვისტოს მიიღო ბიძინა ივანიშვილისათვის მატერიალური და მორალური ზიანის ანაზღაურების მოთხოვნით. ჩვენ ვიცით, რომ 30 აპრილამდე ბიძინა ივანიშვილი იყო ბანკი ქართუს ბენეფიციარი მესაკუთრე. აი, იმ დრომდე 30 აპრილამდე მრავალი ზიანი იყო ამ ბანკის წინააღმდეგ მიყენებული. თანხის ზუსტოდენობას დამოუკიდებელი აუდიტორული კომპანიები ჯერ კიდევ ითვლიან. წინასარი მონაცემებით ის რამდენიმე ასეულ მილიონ დოლარს შეადგენს. კანონის შეცვლა, რომელმაც ბანკს გაუფუჭა უზრუნველყოფილი კრედიტები 190 მილიონი ლარის სასესხო პორტფელი, ბანკის დაჯარიმება 890 000 ლარით, ფულის გათეთრების მოგონილი ბრალდებით, საინკასაციო მანქანების გაჩერება და შესაბამისად ბანკისათვის პრესტიჟის შელახვა. აქ იყო ოქტომბერში კაპიტალის არნახული გადინება ბანკიდან, როდესაც სალოვანი სტრუქტურების მითითებით ბანკი დატოვეს სხვადასხვა კლიენტებმა. თუმცა საარბიტრაჟო განაცხადის შეტანამდე ივანიშვილმა საქართველოს პრეზიდენტსა და იუსტიციის მინისტრს ეგრეთ წოდებული უკანასკნელი შეტყობინება ჩააბარა. იურისტების განმარტებით ამით საქართველოს ხელისუფლებას 14 დღიანი ვადა მისცა, რომ პოლიტიკურად მოტივირებული უკანონო ქმედებები ეღიარებინა და მოლაპარაკებები დაეწყო მიყენებული ზიანის ანაზღაურებაზე. კომპანია დექერსი ცოტა ხნის წინ ასევე გახმაურებულ ებრაელი ბიზნესმენების საქმეში საქართველოს ხელისუფლების ინტერესებს, სკადენი კი ინვესტორების საქმეს იცავდა. დექერსისათვის არუმატებლად დასრულებული საქმე საბოლოო ჯამში საქართველოს ხელისუფლებასა და ებრაელ ბიზნესმენებს შორის გარიგები დამთავრდა. საქართველოს მთავრობამ ამ მოკლე ვადაში ვერ მოახერხა ან არ მოახერხა დასაბუთება თავისი პოზიციისა, მიუთითებს იმაზე, რომ მისი პოზიცია არ არის იმდენად მყარი, რომ ამის დასაბუთება ძალიან იოლი იყოს. ხელისუფლების ინტერესების დამცველ კომპანიას ოფისი თბილისშიც აქვს. ჭავჭავაძის გამზირზე პირველი შენობაში განთავსებულ დექერს ჯორჯიას ოფისში მისულ ჟურნალისტებს კომპანიის ხელმძღვანელები არ დაკვდნენ. ისინი ქვეყანაში არ იმყოფებიან. ბიძინა ივანიშვილი საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ მეოთხე დავა, რომელიც საინვესტიციო დავათა საერთაშორისო ცენტრში შევიდა. იტერა საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ. საქმე მორიგებით დასრულდა. იტალიელი ინვესტორების საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ. საქართველოს ხელისუფლებას ინვესტორებისათვის 5 მილიონი დოლარის გადახდა დაეკისრა. ებრაელი ბიზნესმენების საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ. საქართველოს ხელისუფლებას 98 მილიონი დოლარის გადახდა დაეკისრა.
იურიდიული ფირმების გარდა ერთმანეთს შესაძლოა სპორტული სამყაროს ნაწილიც დაუპირისპირდეს. ასეთ ეჭვებს რამდენიმე ათეულ ადამიანთან ერთად სპორტის მინისტრის სამტრედიაში გადასახლება აჩენს. რამისით მიავლინეს ლადო ვარძელაშვილი იმერეთში. ოფიციალური მიზეზი სამტრედიაში დაგეგმილი სპორტული მოედნების მშენებლობა. რეალურად კი ყველა ხვდება, რომ ეს კახი კალაძის მაჟორიტარობას უკავშირდება. ქვეყანაში დიდი ხანია საუბრობენ სპორტსამოფერებულ ეგრეთ წოდებულ ზონდერ ჯგუფებზე. ეჭვებს აძლიერებს სამტრედიაში გიორგი უდესიანის მანქანის მოძრაობაც. უკვე რამდენიმე დღეა ლადო ვარძელაშვილი სამტრედიაში ცხოვრობს და არ გამორიცხავს, რომ ადგილზე 1 ოქტომბრამდე დარჩეს. მეცხრე არხი ჟურნალის სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრი მომავლის კვერში სეირნობისას შემთხვევით შეხვდა. ბევრი რამე არის გასაკეთებელი. მეორე ის, რომ იხარია, რომ ძალიან ბევრი სპორტული აქტივობა იქნება სამტრედიაში და არამარტო სამტრედიაში, ზოგადად სხვადასხვა რეგიონებში. სამტრედიაში ამბობენ, რომ ლადო ვარძელაშვილი 1 ოქტომბრამდე ჩვენთან იცხოვრებს. მერე ცუდი რა არის ამის. სამტრედიაში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატ კახი კალაძის პრესამსახურის ხელმძღვანელი ფეისბუქის საკუთარ გვერდზე წერს, რომ ვარძელაშვილთან ერთად სამტრედიაში მისი მოადგილე დავით ნამგალაური და სროლის სახეობათა ფედერაციის პრეზიდენტი გიორგი უდესიანიც ჩავიდნენ და თან ეგრეთ წოდებული ზონდერების 120 კაციანი ჯგუფი ჩაიყვანეს. ნამდვილად სიმართლე შეეხება, ვარძელაშვილი უდესიანი ახლავს ჩვენს რაიონში, მათ გადაწყვეტეს დაიწყონ ხალხის დაშინებები, დაბარებები, ალბათ შეიძლება ვიღაცეების დაკავებებსაც არ გამოვიცხავნე. დავით ნამგალაური ჩვენ სატელეფონოზე არ პასუხობს. წინა საარჩევნო სპორტის მინისტრის სამტრედიაში გადასახლების მიზეზების გარკვევა კალაძის პრესამსახურის ხელმძღვანელმა ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივი შტაბის ხელმძღვანელთან სცადა. ლადო ვარძელაშვილი არის პოლიტიკური თანამდებობები, აქვს მისი მიმართულებები, მისი საქმეები. რომელი მიმართულებები? მომისმენთ, მას შეუძლია ჩამოვიდეს სამტრედიაში, ჩამოვიდეს ქუთაისში, თბილისში და ყველგან. ორი კვირი შეუძლია სამსახურში. შეუძლია ორი კვირი და შეუძლია ორი წლის და ორი დღის წინ ქართული ოცნების გარდაბნის მაჟორიტარობის კანდიდატი ხელისუფლების მხრიდან კახი კალაძის წინააღმდეგ ჩაფიქრებულ პროვოკაციებზე საუბრობდა. მამუკა არეშიძე ვარძელაშვილი სამტრედიაში ყოფნას საეჭვოდ მიიჩნევს და ამ ფაქტს პირადად კალაძესთან აკავშირებს. გასაკვირველია ეს კახი კალაძის ფაქტორთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ სპორტის მაღალჩინოვნიკები მონაწილეობენ ამ ორგანიზებაში. თუმცა რა უნდა გააკეთონ მათ იქ და როგორ უნდა მოახდინოს ამ ჯგუფმა კახი კალაძის დისკრედიტაცია, მე ვერ გეტყვი. ჩანაფიქრი, რომელიც არეშიძის განმარტებით ხელისუფლებას კახი კალაძის წინააღმდეგ ვეტერანის სპორტსმენების ხელით უნდა განეხორციელებინა, არ შედგა. ქართული ოცნების გარდაბნის მაჟორიტარობის კანდიდატი ამბობს, რომ შერჩეულმა სპორტსმენებმა კალაძის დისკრედიტაციაში მონაწილეობაზე უარი თქვეს. პარტიულ დაპირისპირებაში დაზარალებული ჟურნალისტი რა მოხდა გურჯაანის გამგეობის შენობაში და ვინ მოაყოლა თითები კარებში მეცხრე არხის კახეთის ბიუროს თანამშრომელს. დახმარების სათხოვნელად გურჯაანის მუნიციპალიტეტში სტიქიი დაზარალებული ქალბატონის მისვლას ჯერ ხმაურიანი შელაპარაკების შემდეგ კი საპატრულო პოლიციის გამოძახება მოხდა. შედეგად კი დაზარალდა ჟურნალისტი თეა ალავერდაშვილს ხელის მტევნის სამი თითი აქვს დაზიანებული. დამეხმარეთ თუ ყველაფერში. ადამიანები ხალხი არა ხარ? შენი მე არ მყავს, ოჯახი მე არ მყავს, არაფერი მე. ავატყდები, ავატყფგონა. ინციდენტი გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობაში ადგილობრივ ხელისუფლებასთან დახმარების თხოვნით მისულ ქალბატონს და ქართული ოცნების წევრებს გამგებლის მოადგილე მოთახის დატოვება მოსთხოვა. პროვოკაცია გაჩნდა. ქალბატონი გარე არ გამოვა. არეთ მოაგდეთ ამ ქალბატონს. მე არ მყავს. გამგეობის თანამშრომლები ქართული ოცნების წევრებს რუსეთთან კავშირში ადანაშაულებდნენ. აი ეს გამგეობა. სასწორობა რუსული ფული ჯიბეები. ხენა ქვეგინა ქვეყანა აშენო. ქვეგინა ქვეყანა აშენო. რუსული თუმნიანები რომ მიფიათვალეს. ვითარება იმდენად დაიძაბა, რომ გამგებლის მისაღებში პოლიციის თანამშრომლები გამოიძახეს. პოლიციის მისვლის შემდეგ კი როდესაც ჟურნალისტები ოთახს დაუდგნენ, ერთ-ერთმა პოლიციელმა ტელეკომპანია მეცხრე არხის ჟურნალისტ თეა ალავერდაშვილს კარებში თითები მოაყოლა. ორმა ადამიანმა, სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა ადამიანებმა, ახალგაზრდებმა, რომლებიც როგორც მითხრეს, იყვნენ პოლიციის თანამშრომლები, საკმაოდ ძლიერი ძალით მომიხურეს კარები იმ დროს, როდესაც მე კარებში მქონდა ხელი. ადგილზე მყოფი ჟურნალისტები ამბობენ, რომ მათ გამგეობაში აგრესიულად დახვდნენ. კარი ვინც მოაჯახუნა, დაზუსტებით შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის პოლიციის თანამშრომელი. ჩემთვის მისი ზუსტი ვინაობა, ანუ სახელი და გვარი უცნობია, თუმცა გვაქვს მისი ვიდეო გამოსახულებაც, ფოტოკადრიც და ასევე სხვა დროს, როცა სხვა ტიპის ღონისძიებებს ახორციელებს პოლიცია, ეს ადამიანი ყოველთვის მონაწილეობს. ალავერდაშვილი გურჯაანის სავადმყოფოში გადაიყვანეს ექიმების განცხადებით, მას ხელის მტევნის 13 თითის ძვლები აქვს გაბზარული. ეს კახეთში ჟურნალისტებზე ზეწოლის პირველი ფაქტი არ არის. ადგილობრივი მედიის წარმომადგენელთა განცხადებით, მათზე ფიზიკური თუ ფსიქოლოგიური ზეწოლა განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდში ხდება.
Mauri Rodriguez, Sopel, Ior Muranlos, Bazar, she soplis Gamgeblis, Dishulevit, through imports, Chris operators, Tausdesk, Radganam, Dulisagan, Tostaromat Gelebegonet. But Ertman's physical deceit, where she rats Roba Mirenes. Gamgebel, Madame Isma Dishule, Madame Levit Agresulo, with Gamur Choden, Ior Muranlosim copies, majority deputat of his kind that is Tina Hideshelisha for this chash was status. Is Gamut Hideshel, Magamgeblis in Amdek Sarchon, no company, she Helishes, this brought a bit Sarcher, Shaitana. Deputat of his kind that is Sakmistan, the Gavshev, with Gansha, the Bishetanas, Utrava. Michael Saakashvili da Vepkhis Draosani, tsudat zakitkhulis azapiroebi, magari leksis avtori vinme meskhi da ukhulashkriani Rostevani. Rabatis tsikhashi prezidentis gushindeli gamuslo aktualobas dgresats ar kargavs. Ratom amochra prezidentis administratsiam natsqvetebi Saakashvilis mkhatruli kitkhvis sagamodan. Nakhet prezidentis tavisupali tema Vepkhis Draosnis motivebze. Isom Shota Rustaveli Magari Katsi iqo, Rabatis aghdienel kompleksshi sheklebilebs prezidentma utkha. Koeqnis pirvelma pirma kartuli literaturis istoriashi arsebul kamatsas dausva tsertili imis shesakheb, tu sad daibada 9 saukunis tsin datserili poemis avtori. Erti katsi iqo da mas etkva vinme meskhi melekse. Magari leksi datsera, magari poema datsera. Sadgats akh akhlo makhlo tskhorobda. Sheileba es tsikhe, iqo is tsikhe. Sadats, Mepe Rostevan Ichda, Twegafsot, Iquarabets Rostevan, Iquarabets Rostevan, Mepe Tisaka Suyani, Magali, Uhui, Dabali, Ulashkarian, Kmian, Ukhlashkarian, Kmiani. Head out, Kolamit, Zepirat. President is Vepkhis Draosnis ziarebis es monakveti misivi administratsiis mier gamkoqnebul videoshi amochrilia. Sheileba. Esiche, Iko Isiche, Sadats, Mepe Rostevani Ichda, Aram Goniaro, Nestan Darejani, Akopiliko Gamoketi, Les Kajeti Sichiarari. President is Obitsial Ruevgurze, Erter Distrikonis Gans Hovebuli, Saakashvili Seuli, Versia Mainz Gaipara. Rustal Machtera Esiche, Albat, Bachcha Unache Uturpesi, Kovlisave Salchinosa, Pinwaltega Hmaismo da Uaresi Sirinosa. At President is Mir, Shestomit Sakituli Sitwa, Uares is Natsuot, Rustaveli Sitwa, Uamesi Henebs, Strikoniki Sulat Aseikit Heba, Prinotagan, Maismoda, Uamesi Sirinosa. Two Kartuli Renaissance is Gurgunat, Solid Vepkhis Draosnis Aghia Rebuli, President Ivardebis Revolutsis Helis Plebis, Anxeneblobis Gurgunat, Akhalsikis Rabats Moixenebs, Tumsam Tauri Mainz Cinaris, Rabatis Saukunuan Kedlebs, Lazikashi Ashenebuli Banas Prototypis Sidia de Gada Paraps. Twenty Motina de Geroza Hero. Omi amadait keso. Shemom khedat med vanos. Sheid leva chon guindo des omi dan greva khalko. Chon igar chon tu isaris koila peri sheneba. Chon tu isaris koila peri akhali kala kebi. Lazika ma kasa sheneba rokor sheid leva omi guindo des. Chwada shoris be upeb sminda utkhra. Pana ganat gure bulia da chon iniciativa eteti ari rol akhal kala lazika shirom li sheneb do basamdeni medke shivitkhe. Chaudgat banas zusti asli. Chaudgat Banada, even to Esun Amiti Moinatlos, Sakali Kalakir, or Melskreva Sakartos, Akshen of Simon. Nahirat mythology Urilazikis, Akhal Banaship, it was Sakto Liturgiamde, President Makolazi, Akhotanagundas, exprontat Shetsurida Valebamisa. Oano Gasagabiarum, Shenakhenakhal, Almoshovita, Halsiho Nagot, Gina, Gagzel, Sakhalski Sheneba, Magababu Achebi, Michel Saakashvili, Ali Goridan, Almoshovit. Korshi minda asetive tsikhe. Rabatis tsikhashi tumis gverdi dabadebuli sakartvelos premier-ministri Mikhail Saakashvili Manomerabishvili akhal tsikhasan mimartebashi ramdejer meakhsena. Tumtsa president saukunebis manzilze tsikhe khalakis martveli arts akhal tsikhelebi da arts jaqelebi ar gakhsenebia, romeli saukunidan itqeba Rabatis istoria da rodidan ezodeba mas Rabatis tsikhe. Amis dziritad initsiatori aris sakartvelos premier-ministri Ivane Merabishvili, რომელიც დაიბადა ამ ციხის გვერდით.
Rabatis Tiheshi Aratums Atasras, Samos de Rotris Gazapos, Sakatos Premier Ministry, Axope Udeshi Daibada. What is your name? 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 Rabatis Simawe, Halsis Historia, Romelis Rehabilitation, the President Masazi Mudgasna, Metresa Okulidan Seva, Tadre Ultaro, Shilomisad Molseneva. Ustal Master is Sihe, Albat, Pacha Nahi Uturpesi. Ovlisave Salhinosa, Prinualtegan Hmaismo da Uaresi Sirinosa, Ralla Tiple Sarajebi, Wardis Klisa Abanosa, Karsa Zeda Mohparuida, Pardagebi Oxinosa. Miuhedova Dimisarum, Rustaveli Saporizmepshi, President Mahal Sihiamoitsno, History Ultskarovshi, Amadgilisha Saheb, Mainzgansko, Bulipaktebia Mogwanili. Ასეთი რამე იყარყოფილა. Ეს თვითონ ჯაყელების სასახლე, რომელიც იქ იყო, ორსართულიანი ხის ნაგებობა იყო. მეცამეტე მეთოთხმეტე საუკუნეებიდან ქალაქის სამცხის მთავარი რეზიდენცია ხდება. ოსმალეთის შემოსევის შემდეგ კი ახალციხის ფაშად გამაჰმადიანებული ათაბაგები ჯაყელები ინიშნებიან. სახელწოდება რაბათიც სწორედ ამ პერიოდიდან ჩნდება. Manumerabi Christina Previs Plovelovashi Ariko, Esro Gevnevitiro, Torel, Achalcihelevis Plovelovashi, Mereko, Metsametes Boda, Metot Jackalevis Plovelovashi. Rabatisikis, Sarekostruccio, Samushovi, Gasulitris, Maishi Daiko. Achalcihis Municipalities Project is Parlepsi Sahemti for Bujetidan, Schramet Million Larzemetiga Daeritska. ჯაყელების საგორელო ისტორიულ რეზიდენციაში გუშინ შარლ აზნაურის ვარსკვლავი გახსნეს. რა თანხა გადაიხადა მართველმა გუნდმა სომხური წარმოშობის ფრანგი მომღერლის ახალციხეში ჩასაყვანად. გავრცელებული ინფორმაციით აზნაურის კონცერტი $900,000 დაჯდა. ეს ციფრი სიმართლესთან ახლოს უნდა იყოს, რადგან აზნაურს იგივე ხანგრძლივობის კონცერტში მოსკოვში ბევრად მეტი 750,000 ევრო აქვს აღებული. თუ აზნაურის ჰონორარისთვის კულტურის სამინისტრომ ბიუჯეტში ცვლილებები განახორციელა, მაშინ ეს ფაქტი წინასაარჩევნო და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებით კვალიფიცირდება. ახალციხის რაბათის ტერიტორიაზე შარლ აზნავურის ვარსკვლავის გახსნა და ხელისუფლების მიერ ჩატარებული ღონისძიების დაფინანსება თავდაპირველად სომხურ და აზერბაიჯანულ სათვისტომოთა წარმომადგენლებმა გააპროტესტეს. როგორც სომხს გუშინ ბედნიერი დღე მქონდა, აზნაური ვნახე. თუმცა დასანანია, რომ ზოგიერთი პოლიტიკოსი აზნაურის გამოყენებას ცდილობს. ჩემი თვალით ვიხილე, თუ როგორ ადგენდნენ მოქმედი ხელისუფლების წარმომადგენლების სიას, თუ ვინ უნდა შეხვედროდა აზნაურს. რა თქმა უნდა, იქნება მას აღებული, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ძალიან დიდი თანხა, როგორც ეძახენ $900,000-ზე მეტი დოლარიო. Da es ratkmaunda ristvis chideba am khelisuflebas. Charles Aznavouris monatsileobit gamartuli ghonizdebis dafinansebis fakts ar uarqopen martveli gundis zaromadgenlebits. Me fikrob sho sheidzleba akedan ikos, sheidzleba sva fondidan ikos. Jobia ro kulturis samintsrosan gatshem. Arasamtavrobo organizatsia mravalerovani sakartvelos tamjdomaris. Arnold Stepanianis ganzkhadebit Charles Aznavouris monatsileobit gamartuli ghonizdeba shesadzloa administratsiuli resursis gamoqenebis nishneb sheitsavdes. Charles Aznavouta shekhvedraze da konsertze ძირითადად იყვნენ დაპატიჟებულები ის ადამიანები, რომლებიც აქტიურად უჭერენ მხარს მართველ პარტიას. როგორც ჩვენთვის ცნობილია, ბიუჯეტი, სახელმწიფო ბიუჯეტი არ იყო გათვლილი ესეთი ტიპის კონცერტზე. სამწუხაროდ მიმართეთ უკვე შესაბამის სტრუქტურებს, ჯერჯერობით პასუხი არ გვაქვს. ოფიციალურ წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში არ შეიძლება ახალი ტიპის სოციალური პროექტების ინიცირება სახელმწიფო ბიუჯეტში ან ამ მიმართულებით ცვლილებების განხორციელება. განხორციელდა თუ არა ცვლილებები ბიუჯეტში შარლ აზნავურის მონაწილეობით კონცერტის ჩასატარებლად. ამის შესახებ კულტურის სამინისტროში კომენტარს ჯერჯერობით არაკეთებენ. კონკრეტულად მე9:09 საათზე ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ცნობზე FM 98. სააკაშვილი სიტუ დღესაც გამოვიდა ამჯერად ბაგრატის საკათედრო ტაძარზე ჯვრის აღმართვის ცერემონიალზე. პრეზიდენტი დღეს მისი დიდი ბაბუის ოცნებაზე, ოქროს ხანაზე, ქვების ნგრევასა და დალაგებაზე, აღმშენებლობასა და ჟამთასვლაზე საუბრობდა. გუმბათზე ჯვრის აღმართვას არ დასწრებია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. აილა ჯვარი, რომელიც ბაგრატის ტაძარზე დღეს აღიმართა, 300 კილოგრამს იწონის და 2 მეტრი და 14 სანტიმეტრია. ჯვრის აღმართვის პროცესის სანახავად ქუთაისის მოსახლეობამ ტაძართან შეკრება დილიდან დაიწყო. ძალიან მოგვეწონა ყველაფერი, კარგად. ეგეციოთ ჯვრის მადლი ყველას. ფთის წყალობით ამ მიდვაცხელი ჩემიწყო და მე ხა ბედნიერი იქნა ეს.
ტაძრის გუმბათზე ჯვრის აღმართვაში მონაწილეობა პრეზიდენტმაც მიიღო. ტაძრის ეზოში შეკრებილებს კი განუცხადა, რომ დიდი ბაბუის ოცნება ასრულა. ნიკოლო სააკაშვილის განცხადებით, ბაგრატის ტაძრის აღდგენა საქართველოს გაერთიანების საწინააღმდეგოა. არის დრო ქვების გაბნევის, არის დრო ქვების შეგროვების, შავი ქვების შეგროვების და ჩვენ გვაქვს დრო ახლა საქართველოს აღშენებლობის. ჩვენ ყველაფერი უნდა აღვადგინოთ, ყველაფერი უნდა ავაშენოთ. და ეს არ არის რომელიმე პოლიტიკური პარტიის კუთვნილება. იყვნენ მიარტამიწკი ამ თემის პოლიტიკოსები და ვიღაც პოლიტიკოსები, რომელიც ნახოთ არ უნდა აღდგეს და ყველაფერი თუ კი რამე შენდება აღიზიანებთ. ხალხო, რა გაგიზიანებთ? ჯამი გამოცხრეს პრეზიდენტებსაც, მთავრობებსაც, ყველასაც. დღეს დამოუკიდებლობა საქართველოში. ყველა ჩვენი მოვალეობა და მათ შორის მთავრობის შენება. და ეს არ მხოლოდ მოვალეობაა, განსაკუთრებული პატივია. თავრობის ნებისმიერი ხელმძღვანელისთვის იყოს ის, ვინც უკან დააბრუნებს ჯვარს ბაგრატის დიდებულ ტაძარზე. ბაგრატის ტაძარზე აღდგენითი სამუშაოები რამდენჯერმე შეჩერდა. მიზეზი UNESCO-ს მოთხოვნების გაუთვალისწინებლობა იყო. საპატრიარქო ტაძრის აღდგენის ყველა ეტაპში მონაწილეობდა, თუმცა ბაგრატზე ჯვრის აღმართვის ცერემონიამ პატრიარქის გარეშე ჩაიარა. საპატრიარქოში აცხადებენ, რომ ილია მეორის ქუთაისში ჩასვლა დღეს დაგეგმილი არ ყოფილა. ჯვარი, რომლის აღმართვასთან დაკავშირებით 17 აგვისტო ქუთაისში უქმეთღეთ გამოცხადდა, ქალაქის ყველა მხრიდან გამოჩდება. სააკაშვილის მიერ სენსაცია წოდებული კიდევ ერთი პროექტი, რომელმაც არ იმუშავა. სპეციალურად აეროპორტისთვის აგებული რკინიგზა და მატარებელი, რომლის განრიგიც არ ემთხოვა თვითმფრინავების რეისებს. რა დაუშვა ქვეყანას უფუნქციო დარჩენილი სარკინიგზო ხაზი და რატომ მოძრაობს მემანქანე ცარიელი მატარებლით? საყვირის ხმა, რომელიც მგზავრებს აფრთხილებს, რომ მატარებელი სადგურიდან გადის მხოლოდ მემანქანეს ესმის. აეროპორტის რკინიგზით მგზავრები თითქმის არ სარგებლობენ. ამბობენ, რომ მოუხერხებელია, რადგან თვითმფრინავების ძირითადი ნაწილი საქართველოში ღამით ჩამოდის. ამ დროს კი მატარებელი მხოლოდ ერთ რეისს ასრულებს. საინტერესოა, რა პროცედურის გავლა უწევს საქართველოში ჩამოსულ ცხოველს, რომელსაც დანიშნულების ადგილამდე მისვლა აეროპორტის მატარებლით სურს. ახლა ზუსტად 2 სუკლია 20 წუთი, როდესაც მატარებელი რიგით მეორე რეისს ასრულებს. წავიდეთ ნახოთ, რამდენი მგზავრი სარგებლობს რკინიგზით. უპირველეს ყოვლისა მგზავრებმა ბილეთები უნდა აიღონ. იმის გამო, რომ სადგურზე ვალუტის დასახურდაებელი ჯიხური არ არის, უცხოელებს აეროპორტში უკან დაბრუნება უწევთ. მგზავრობის საფასური 50 თეთრია. ჩვენ მატარებლით აეროპორტიდან სადგურამდე ვიმგზავრეთ, თუმცა აეროპორტიდან მატარებელს არც ერთი მგზავრი არ გამოყოლია. 7 ადამიანი მხოლოდ აეროპორტის დასახლებაში ამოვიდა. ეს მაშინ, როდესაც თბილისის საერთაშორისო აეროპორტში რეისები ანტალიიდან, თეირანიდან, ხარკოვიდან და მესტიიდან ჩამოფრინდა. არასწორად დაგეგმილი პროექტი. ასე უწოდებენ აეროპორტის რკინიგზას ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციაში. არ იყო გათვალისწინებული თუნდაც მგზავრების მოთხოვნილება და ინტერესები, ან თუნდაც კერძო რომელიმე ბიზნესის ინტერესები, ანუ არ იყო კერძო დაინტერესება და მოხდა ამ პროექტის ასე ვთქვათ გაუანალიზებელი განხორციელება, რასაც მოყვა ის შედეგი, რა შედეგიც გვაქვს დღეს. მეცხრე არხი მთელი დღის განმავლობაში ცდილობდა საქართველოს რკინიგზაში იმის გარკვევას, რატომ დაიხარჯა 13 მილიონი ლარი პროექტზე, როდესაც მატარებლით თითქმის არავინ მგზავრობს. თუმცა რკინიგზის პრესსამსახურში დაპირების მიუხედავად აღარც ჩვენს ზარებს უპასუხეს და არც კომპეტენტურ პირებთან დაგვაკავშირეს. სოფლის მეურნეობის დარგში მთავრობას ახალი გატაცება აქვს. ფსონი ამჯერად წიწიბურასა და მის მასიურ წარმოებაზე კეთდება. საქართველოსთვის არატრადიციულმა მარცვლოვანმა კულტურამ 4 რეგიონის მოსახლეობასთან ერთად ციკეთემ მთელ ქვეყანას ჩანაცვლებული იმპორტის სახით უნდა მისცეს. თუმცა ხელისუფლებაში დღეს აღარავინ საუბრობს წარუმატებელი აგროსამრეწველო ექსპერიმენტების შესახებ, რომელმაც გლეხები დააზარალა. ჰიბრიდული სიმინდის მოცვისა და ზეითუნის სასწრელი პროგრამებიდან სახელმწიფომ შედეგად ამ პროდუქტებზე 1/13-ით გაზრდილი დამოკიდებულება მიიღო. ქართული ციციბურას პირველივე მოსავალს ხელისუფლებისგან გაზრდილი დანიშნულება ერგო. ფერმერებთან ერთად მისი სარგებელი ხალხმაც უნდა იჩნოს. შეშეგულია, რაც გვაქვს იმპორტი, ჩავანაცვლოთ და შეიძლება მომავალში ექსპორტიც დავიწყოთ, იმიტომ რეგიონში როგორი სხვაგან არსად არ მოდის. ჩვენ თვითონ სახელმწიფომ შექმნათ სტანდარტები, თუ რა არის უფრო მომგებიანი სოფლის მეურნეობა. სასოფლო სამეურნეო ეგრეთ წოდებულ მომგებიან სახელმწიფო სტანდარტს მთავრობა ბოლო ერთი წლის განმავლობაში აქტიურად ნერგავს. თუმცა მისი შედეგი ბევრს არ უნახავს. აღარავის უხსენებია ნოვაციად შერაცხული სახორცე ჯიშის ბაყაყის ბიზნესი.
გარანტირებული გასაღების ბაზრისა და ხელსაყრელი კლიმატის მიუხედავად ხალხს არ ზეითუნის ხილისა და მოცვის პლანტაციებიდან მიღებული შემოსავლების შესახებ სმენია. თუმცა ამ კულტურებსაც, წიწიბურას და ჰიბრიდული სიმინდის მსგავსად, თავად პრეზიდენტი უწინასწარმეტყველებდა დიდ მომავალს. ჯეტი ბევრად მოსავლიანი იქნება, უფრო გასაღებად იქნება მსოფლიო ბაზრებზე. შეიძლება უფრო და საცულიც იყოს სხვადასხვა ბუნებრივი კატაკლიზმებისგან, ცოტათი მეტად. მოკლედ რაღაცა ეს არის ძალიან კარგი მაგალითი, რასაც თქვენი ძლებით. აქ დავზარალდით. საბოლოო ჯამში ალბათ მოსავალი არის თითქმის განახევრებული და დაახლოებით 60%-იანი ზარალი, შეიძლება ცოტა მეტი. ხელისუფლების კამპანიური ტიპის აგროსამრეწველო აქტივობების წარუმატებლობის შედეგს ექსპერტები პოლიტიკის იმპულსურობით ხსნიან. სპეციალისტები განმარტავენ, რომ ოფიციალური სტატისტიკით დღევანდელი სასოფლო სამეურნეო პოტენციალი 2003 წლის განვითარების მაჩვენებელსაც კი ჩამორჩება. სამი ნაციონალურ ტელევიზიაზე პირდაპირ ჩართვა რო უნდა ჩაერთოს რომელიღაც იმის ამ ორიგი ობიექტის გახსნის დროს და იქ რო უნდა ითქვას რაღაცა სიტყვა, აი იმ დილას ხდება მოფიქრება რაღაცა თემების და ასეთ დონეზე ეს არამარტო არასერიოზულია და არამარტო ცუდია ზოგადად, არამედ ეს არის დამანგრეველი ამ სექტორისთვის და შედეგებიც ახეზია. თავრობის კიდევ ერთი იდეა, რომელსაც მეტი წარმატებისთვის ქართული ჯიშის პირუტყვის გაბარიტები უნდა გაეზარდა, მას შემდეგ არავის გახსენებია, რაც ჰოლანდიური სპერმით ხელოვნურად განაყოფიერებული ელის ლოხები ნაყოფის არაბუნებრივ სიდიდეს ემსხვერპლენ. ამბობენ, რომ პროექტის წარუმატებლობა სოფლის მეურნეობის იმდროინდელმა მინისტრმა ექსპერიმენტისას არასწორად შერჩეულ დოზებს დააბრალა. კოალიცია ქართულად ცნებაში შემოვალ 6-ვე პოლიტიკური პარტიის ანგარიშს ინკასო ადევს. კოალიცია წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდში ფინანსების გარეშე რჩება. ქართულად ცნებაში ამბობენ, რომ ხელისუფლება ხელოვნურ ბარიერებს უქმნის, რათა კოალიცია საარჩევნო პროცესებს ჩამოაშორო. ქართული ოცნების წევრი ნოდარ ხადური პირადი ანგარიშიდან თანხას 320 ლარს ოცნების ლოგოტიპიანი მაისურების განსაბაჟებლად ხსნის. თანხის პარტიისთვის ამ სახით შეწირვა მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც ცნობილი გახდა, რომ კოალიციის 6-ვე პოლიტიკური სუბიექტის საბანკო ანგარიშებს ინკასო ადევს. როგორც ჩანს, ხელისუფლება ჩვენ მაქსიმალურად შეგვიშლის ხელს და გვიშლის რეალურად, მაგრამ კანონიერი გზებით ჩვენ მოახერხებთ იმას, რომ პრობლემები არ შეუქმნათ საარჩევნო პროცესმა გაგრძელდება და გაგრძელდება საბოლოო გამარჯვებამდე. ქართულ ოცნებაში ფიქრობენ, მართველი გუნდი ყველა ბერკეტს იყენებს იმისთვის, რომ კოალიცია საარჩევნო პროცესებს ჩამოაშოროს. თუ კი აქამდე რეკლამის განთავსება შესაძლებელი იყო ტელევიზიაში, შემდგომი გადახდით, ეხლა ერთი კვირით ადრე მინიმუმ უნდა გადაიხადო ფული. ანუ თანგიობდებიან, რომ ანგარიშზე ფულს ვერ შეიძლება, იმიტომ რომ ჩამოგაჭრით, თანგიობდებიან, რომ ერთი კვირით ადრე თუ ვერ გადაიხადეთ, რეკლამას ვერ განათავსებ. ეს რასაკვირველი ეს იქნება ძალიან ხელშემშლელი, იმიტომ რომ ფაქტიურად ეს იმას ნიშნავს, რომ საარჩევნო კამპანია ნაწარმოები იქნას დაფინანსების გარეშე. პოლიტიკოსების შეფასებით, თუ კი ქართული ოცნება საკუთარ ფინანსებს ვერ გამოიყენებს, შესაძლოა პოლიტიკური პროცესების მიღმა დარჩეს, რაც საარჩევნო გარემოს და მის ლეგიტიმურობას ეჭქვეს და აყენებს. დემოკრატიული არჩევნებისთვის მნიშვნელოვანია, რომ საარჩევნო გარემო იყოს სამართლიანი და თანასწორი ყველა პარტიის მიმართ. შესაბამისად, ესეთი ქმედებები ძალიან მაღალ დასაბუთების მაღალ სტანდარტს აჭირებს. სახელმწიფო კოალიცია ქართულ ოცნებას 2 მილიონ ლარს ედალება. მოგელაძის უწყება მგონივრული ეჭვის საფუძველზე მიიჩნია, რომ კომპანია მენეჯმენტ სერვისმა კოალიცია ქართულ ოცნებას რეგიონალური ოფისების შეღავათი ამ ფასად გაურემონტა და ეს შეღავათი მაკონტროლებელმა უკანონო შემოწირულობად ჩათვალა. უწყობათა შორისი კომისია ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებსა და სახელმწიფო დაწესებულებებს რეკომენდაციით მიმართავს. საქმე ეხება ადმინისტრაციული ორგანოების შენობებში მართველი პარტიის სააგიტაციო პლაკატებისა და საარჩევნო ნომერის განთავსებას. კომისიის არდით მსგავსი ქმედებები საარჩევნო აგიტაციის მიზნით ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას წარმოადგენს, რაც საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევა და 2000 ლარის ოდენობის ფინანსურ სანქციას ითვალისწინებს. კომისიისთვის ცნობილი გახდა რამოდენიმე შემთხვევა, როდესაც ადმინისტრაციულ ორგანოებში განთავსებული იყო მართველი პარტიის სააგიტაციო მასალა. კომისია თვლის, რომ ეს წარმოადგენს კანონმდებლობის დარღვევას, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას, რაც ისჯება 2000 ლარის ოდენობის ფინანსური ჯარიმი. ჩვენ ვაძლევთ რეკომენდაციას ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებს და სახელმწიფო დაწესებულებებს, მოახდინონ თავიანთი თანამშრომლების დროული ინფორმირება, რომ პარტიული სიმბოლიკის განთავსება ადმინისტრაციულ ორგანოებში არის კანონმდებლობით დასჯადი ქმედება.
შუნგდარი დედა საქართველოს პროტესტის ნიშნად ტოვებს. გაურკვეველ ვითარებაში დაღუპული ნიკა ტავიძის დედა ქეთევან გადელია ამბობს, რომ პრეზიდენტის იმედიც დაკარგა და თურქეთში გადადის საცხოვრებლად. თურქეთში წასვლამდე გადელიამ ორჯერ სცადა საქართველოს პრეზიდენტს შეხვედრა, თუმცა სამი დღე დაღამე სააკაშვილის სასახლესთან უშედეგო დიჯდა. 14 აგვისტოს გადელია პოლიციელებმა ძალის გამოყენებით დააბრუნეს ზუგდიდში, საიდანაც ის პრეზიდენტთან შესახვედრად ფეხით ჩამოვიდა. თხოვ საქართველოს, რომ ჩემი შვილის ამბავი ყველაფერი გამირკვიოს როგორც კანონი და გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვლილი ბადრი ტაბიძის დედა ქეთევან გადელია საქართველოს ტოვებს და თურქეთში მიდის. ამბობს, რომ შვილის საქმის გამოძიების ყველანაირი იმედი დაკარგა. მივდივარ ტოვებს საქართველოს, შვილის სასაფლაოს დავატოვებინებს. 4 დღე მიწაში ვიწექი დედა და შვილი. გავწამდით, რომ არ მიმიღებ და არ ვიცოდი. გადელიას ორი მცდელობა პირადად შეხვედრა და პრეზიდენტს და ობიექტური გამოძიება ეთხოვა, ორივეჯერ უშედეგო დასრულდა. პირველად ზესტაფონიდან გააბრუნე ზუგდიდში, მეორედ კი თბილისიდან. დამესიან ერთი 25-30 პატრული იყო. ზუგდიდიდან ფეხით ჩამოსულმა პრეზიდენტთან შეხვედრის მოთხოვნით სამი დღე დაღამე მის სასახლესთან გაატარა, თუმცა 14 აგვისტოს ღამის 2 საათზე 30-მდე პოლიციელმა ტერიტორია ძალის გამოყენები დაატოვებინა. მე უარი უთხარი, მაგრამ მომიკიდეს ხელი, ბავშვი სულად გამიტეხეს, გამინადგურეს, სულად დაშავებული ვარ, აი ხელის მონაკიდი. გადელიას მეზობლები და ნათესავები ყვებიან, რომ ბადრი ტაბიძის დედას ქვეყნისა და შვილის საფლავის დატოვება ძალიან გაუჭირდა. დედა და შვილის საფლავოზე ისე დაბაშორ ერთმანეს ძალით წამომიყვანე, ქუჩაში კიდე ყრო და აქ მოგდები და იქაც არ წავალ. ცაიშელი ქალბატონი როზა წყაბელია, რომელიც არაშვილის გარდაცვალების მიზეზის გამოძიებას, არამედ შვილიშვილებისთვის კომპიუტერსა და მატერიალურ დახმარებას ითხოვდა. პრეზიდენტთან შეხვედრის მცდელობისთვის გადელიაზე ადრე გახდა ძალადობის მსხვერპლი, თუმცა შემდეგ გაუმართლა და პრეზიდენტი თავად ეწვია სელჩში. წყაბელია თავისი პრობლემების მოგვარების შემდეგ პრეზიდენტს ქეთევან გადელიასთან შეხვედრისკენ მოუწოდებს. თუ პრეზიდენტთან შეხვედრავთ ადამიანს, უფლება არ აქვს სხვა სოციალურ რატო გააკეთეს ეს ძალადობა, რატო გააკეთეს და რატო არ უშვებდნენ პრეზიდენტთან. წყაბელიასგან განსხვავებით ქეთევან გადელიას მცდელობა უპასუხო დარჩა. მისთვის ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლების კარი დაკეტილი აღმოჩნდა. ლებით საქართველოს მთავრობისთვის სანდრო გირგულიანის ოჯახის სასარგებლოდ დაკისრებულ 50000 ევროს გირგულიანის მამა საქველმოქმედო საქმიანობას ახმარს. მესტიის ცენტრი სანდრო გირგულიანისა და ირინა ენუქიძის სახელობის საზოგადოებრივი სახლი შენდება. დეტალები ჩვენ სიუჟეტში. ეს ხარ ახლა ესე. ადგილის საზოგადოებრივი სახლისთვის გურამ გირგულიანმა სიმბოლურად გირგულიანების საგვარეულო ეზოში შეარჩია, იქ სადაც სანდრომ ბავშვობა გაატარა. თქვენ ისე ძალიან კარგად, რომ ირინა რამხელა ბრძოლა ჩაბდო მაგ საქმეში და პირველი მაგის უწყები კაიფი არ იყო სხვა, მეო იბუზი არა ჩემი შვილისთვის, დღეს დღე ბევრი თქვენი შვილებისათვის, რომ აზემოდით ხალხო და გადააჩნდეთ თქვენი შვილები და ზუსტად ერთ-ერთი დაკვირთვა აი ამ სახლის და ამ ფონდის არის აი ეს. სანდრო გირგულიანისა და ირინა ენუქიძის სახელობის საზოგადოებრივი სახლი იქნება შეხვედრებისა და დისკუსიის ადგილი ყველა მსურველისთვის. იქვე ჩატარდება ლექცია სემინარები. მისი შექმნის მიზანი მესტიაში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებაა. ამისთვის სანდროს მამა გურამ გირგულიანი საზოგადოებრივი სახლში ცნობილი უფლებადამცველების მოწვევას სხვადასხვა ქვეყნებიდან აპირებს. ერთ ოთახში სანდრო გირგულიანისა და ირინა ენუქიძის კუთხე მოეწყობა. ოთახში, რომლის ფანჯრიდანაც ყველაზე კარგად მოსჩანს თეთრუნდის წვერვალი. გურამ გირგულიანი იხსენებს, მესტიაში ჩასული დედაშვილი თეთრუნდს საათობით უყურებდა. სანდროდენო თოცხალი ყოფილიყვნენ რა თითქოს, აი აქ ამ ოთახში იქნებოდა ერთმას, ესეც ისე მაგ წარმოდგენილი მე, ესე მაგ წარმოდგენილი და ასე მგონია მე რო აქ ვიქნები ხოლმე არა, ისინი ცახარია თითქოს რა. საზოგადოებრივი სახლის შექმნამდე სანდროს მამამ გირგულიანი ენუქიძის სახელობის ფონდი დააფუძნა. სწორედ ამ ფონდიდან სიმართლისთვის მებრძოლ მოქალაქეებს ყოველწლიურად 28 იანვარს სანდროს მკვლელობის დღეს $1000 პრემიას სანდროსა და ირინას სახელობის სახლში გადასცემენ. არსებობს გამგეობა თავისთავად, რომელიც შედგება 5 წევრისაგან და ეს 5 წევრი და შეიძლება კიდევ გარდა მოწვეული წევრებს თქმა უნდა ბუნებრივია იმუშაებენ იმის გარშემო, რომ ესე იგი ამ აირჩიონის პიროვნება ვინც იქნება ღირსეული აი პრემიის. საზოგადოებრივი სახლის გახსნა ოქტომბერში იგეგმება. შენებლები სანდროსა და ირინას სახელობის სახლს უანგარო დაშენებენ. უცხოეთის მთავარი ამბები ლონდონში ეკვადორის საელჩო ბრიტანული პოლიციის ალყაშია ვიკილიქსის დამფუძნებლისათვის თავშესაფრის მინიჭების შემდეგ ეკვადორსა და დიდ ბრიტანეთს შორის ურთიერთობა უკიდურესად დაიძაბა. ეგრეთ წოდებული ხელის გადაგრეხვა მიდის ლონდონშიც და ეკვადორის დედაქალაქშიც მთელი დღის განმავლობაში მკაცრი საყვადურები ისმოდა.
თავშესაფრის მიღების მიუხედავად, როგორც ჩანს, ჟულიან ასანჟი დიდი ბრიტანეთის ტერიტორიას ვერ დატოვებს. დილიდან ლონდონში ეკვადორის საელჩო პოლიციით არის გარშემორტყმული. ეკვადორის საელჩო გაფრთხილებულია, რომ ჟულიან ასანჟს შენობიდან გამოსვლისთანავე დააკავებენ. დიდი ბრიტანეთი ეკვადორის გადაწყვეტილებას არცნობს. იმედგაცრუებულნი ვართ ეკვადორის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით. ბრიტანეთის მთავრობა ვალდებულია ასანჟი შვედეთს გადასცეს. გარწმუნდეთ, რომ ეკვადორის მთავრობის გადაწყვეტილება ვერ შეცვლის არსებულ მდგომარეობას. ასანჟის მხარდასაჭერად ავსტრალიაში დიდი ბრიტანეთის საკონსულოსთან დღეს საპროტესტო აქცია გაიმართა. ახლა ჩვენს გვერდით მამაცი ქვეყანა დადრა. ველოდებით, რომ სხვა ქვეყნის მთავრობებიც ანალოგიურ ნაბიჯს დადადგამენ. ქვეყნებმა, რომლებმაც არასწორი ნაბიჯი დადადგეს, სასირცხულო კულპში დაყვეს თავი. ჩვენი მიზანია ჟულიან ასანჟის საქმე საზოგადოების ყურადღების ცენტრში იყოს. დარწმუნებულები ვართ, რომ არსებობს შანსი ასანჟი ამერიკას გადასცენ მას იქ როგორც ჯაშუს ან ტერორისტ გაასამართლებენ. გაერთიანებული სამეფოს ხისტ პოზიციას პასუხი ეკვადორელმა დეპუტატებმა გასცეს. ეროვნულმა ასამბლეამ დიდი ბრიტანეთის წინააღმდეგ რეზოლუცია მიიღო, სადაც ლონდონის განცხადებაა დაგმობილი. ძალიან რბილად რომ თქვათ, დიდი ბრიტანეთის გზავნილი გაუგებარი და არამეგობრულია. იგი შეურაც მყოფელია. ჩვენი სუვერენიტეტისთვის მიუღებელია ნებისმიერი მუქარა. ასანჟისათვის თავშესაფრის მიცემას ეკვადორის ხელისუფლების ოპოზიცია ირონიულს უწოდებს. ჟურნალისტთა დაცვის ორგანიზაციის ცნობით, პრეზიდენტმა კორეამ ქვეყანაში 11 რადიოსადგური დახურა. მოსკოვის სასამართლომ ქალთა პანჯგუფი ფუსი რაიოტი დამნაშავეს, მათ ბრალი რელიგიურ სიძულულზე დაფუძნებულ ხულიგნობაში დასდეს. საქმემ სერიოზული საერთაშორისო რეზონანსი გამოიწვია. დღესვე ქალთა პანჯგუფის მხარდასაჭერი აქციები პეტერბურგში, ნიუ-იორკში, ლონდონში, პარიზში, ვილნიუსსა და პრაღაში გამართა. მოსკოვში გამართულ აქციაზე ოპოზიციის ლიდერები სერგეი უდალცოვი და გარი კასპაროვი დააკავეს. შეგახსენებთ, რომ გოგონებმა მაცხოვრის სახელობის ტაძარში პუტინის რეჟიმის წინააღმდეგ წარმოდგენა გამართეს, რომელსაც პანკლოცვა უწოდეს და ღვთისმშობელს მიმართეს სიტყვებით პუტინი განდერნე. სახლეობა მასობრივად ტოვებს სირიას. საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ლიბანში ჩავიდა, დელტოულების მდგომარეობას გაეცნო. ლორენ ფავიუსმა საერთაშორისო თანამეგობრობას ჰუმანიტარული დახმარების გაზრდისაკენ მოუწოდა. გაეროს განცხადებით, მეზობელი სახელმწიფოების საზღვრებს ლტოლთა უპრეცედენტო რაოდენობა მიადგა. ბოლო მონაცემებით სირიიდან დევნილთა რიცხვი 150,000 აჭარბებს, მხოლოდ თურქეთში 66,000 ლტოლულია. ლიბიასა და ერაყში მხოლოდ გასულ თვეში 40,000-ზე მეტი სირიელია გადასული. სირიელი დევნილები ალჟირში, ეგვიპტესა და მაროკოშიც არიან. ირანის პრეზიდენტი ისრაელს გაქრობით ემუქრება. სიკვდილი ამერიკას და სიკვდილი ისრაელს. ამგვარი შეძახილები ისმოდა დღეს თეირანში მთავრობის მიერ ორგანიზებულ თელავივის საწინააღმდეგო აქციაზე. ისრაელი უნდა წაიშალოს, ისრაელის ადგილი ახლო აღმოსავლეთში არაა, განუცხადა აქციის მონაწილეებს ირანის პრეზიდენტმა მაჰმუდ აჰმადინეჯადმა. მისი თქმით, ებრაელთა სახელმწიფო მთელი კაცობრიობის შეურაცხყოფა. ქვეყნის ლიდერმა დასავლეთი ისრაელის მხარდაჭერაში დაადანაშაულა და ებრაელთა სახელმწიფოს ახლო აღმოსავლეთის კონტროლის იარაღი უწოდა. اینجوری طراحی کردن امام یعنی سیونیستوری رژیمی სოფლიოს სიმსივნია, რომელიც წალეკით გვემუქრება. ისრაელს და ამერიკას განზრახული აქვს ირანზე თავდასხმა. სწორედ ეს არის მათი მიზანი. امام یعنی کسی که დაკავებულია იულია ტიმოშენკოს გუნდის წევრი იური ლუცენკო. უკრაინის ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის სასამართლომ დამნაშავეცნო და მას 2 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. ნარინჯისფერი რევოლუციის ერთ-ერთ ორგანიზატორს უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება შეადანაშაულებენ. რადიო პაიტრა 4 წლის გახდა. თანამშრომლებმა დღეს ეთერში გასვლის პირველი დღე გაიხსენეს. 4 წლის წინ 17 აგვისტოს მათ მაუწყებლობა აგვისტოს ომის შესახებ მომზადებული მასალები დაიწყეს. ეთერში გავდივარ და გავაქცევ. თავიდან ნაოში გიყვი. იყავი. კი. ეთერში რადიო პალიტრის ანა ჭითანავას უკვე 1 წელია რადიო პალიტრის საინფორმაციო გადაცემა მიხავს. ეთერში გასვლის წინ აღარ ნერვიულობს, თუმცა ხშირად უწევს საინფორმაციო გამოშვების სამწუხარო ამბით დაწყება. დინარე იორში 21 წლის ახალგაზრდა დაიხსნა. რადიო პალიტრა FM 103.9 სიხშირეზე მაუწყებლოს და საინფორმაციო ანალიტიკური ხასიათისაა. ახალი ამბები ეთერში ყოველ ნახევარ საათში ერთხელ გადის. რადიოს გადაცემების ფორმატი კი მსმენელს ინტერაქტიულ დისკუსიებში მონაწილეობის მიღებას საშუალებას აძლევს. გვაქვს დაახლოებით 7 საავტორო გადაცემა, ესევე გვაქვს
რა თქმა უნდა დღის შემაჯამებელი გადაცემა საინფორმაციო რეზიუმე და გეგმავთ უახლოეს მომავალში გარკვეული რაოდენობით გასართობი გადაცემების დამატებასაც. პირველი ეთერი რადიოს 4 წლის წინ ჰქონდა. რადიოს შეფუთვაზე მუშაობა ბოლომდე არც იყო დასრულებული და არც ეთერში გასვლა იგეგმებოდა, თუმცა აგვისტოს 8-მა მათი გეგმები შეცვალა და რადიო მაუწყებლობა სექტემბრის ნაცვლად 17 აგვისტოს დაიწყო. ამწუხაროდ ჩვენს დაბადების დღეს სევდიანი ისტორია ახლოს იმ როლ მიზეს, რომ ძალიან მძიმე დროს მოგვიწია ეთერში გასვლა. ეს იყო რუსეთ საქართველოს ომის პერიოდი 2008 წლის აგვისტო და ჩვენ ვემზადებოდით სექტემბრისთვის ჰქონდა დაგეგმილი ეთერში გასვლა, იყო სამზადისი ამასთან დაკავშირებით, მაგრამ იმ მოვლენებმა რაც განვითარდა აგვისტოში საქართველოში გადაგვეწყვეტინა რომ დროზე ადრე გავსულიყავით ეთერში. თავარი რაც არის ალბათ ჩვენს მუშაობაში ეს არის ის რომ ვცდილობთ რომ არ ვიყოთ მხარე, ვცდილობთ დავრჩეთ მიუკერძოებლები, ვცდილობთ დავრჩეთ ერთგულები, თავარი პრინციპისა რასაც ქვია სიტყვის თავისუფლება და ალბათ მეორე ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპი ეს არის დავიცვათ ეთიკურობა. რადიო პალიტრას 40-მდე თანამშრომელი ყავს. ის გაერთიანებული მედია სახლის პალიტრა მედიის შემადგენელი ნაწილია. და ბოლოს ეკაბერიძემ თავარი კითხვის სტუმრებისა და თემების შესახებ თავად გვესაუბრება. ეკა საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის ანათია, მივესალმები მეცხრე არხის მაყურებელს. გადაცემის პირველ ნაწილში დღეს მთავარ კითხვას ფოთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ეკა ბესელია უპასუხებს იმის შესახებ თუ რა ვითარებაა სამეგრელოში და მართალია თუ არა ნაციონალების განცხადება იმის შესახებ რომ მათ დღეს უკეთესი ვითარება აქვთ ვიდრე 2008 წლის საპარლამენტო არჩევნებში ჰქონდათ. გადაცემის მეორე ნაწილში ანადოლიძე არასამთავრობო სექტორის შესახებ. მადლობა ეკა და წარმატებები. მთავარი კითხვა რამდენიმე წუთში ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09-ზე ნათია ლაზაშვილთან ერთად მე ორ შაბათამდე გემშვიდობით ნახვამდის.